კატასტროფული მდგომარეობა ეკონომიურიც, მატერიალურიც და ტერიტორიულიც საქართველოში. აბსოლუტურად ყველაფერი შეჩერებული კი არ არის, უკუცულით არის წასული და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ ხალხი. მიზა შეწრული იქნებოდა საერთოდ ეს მშენებლობის პრობლემა აღმოფხვრილიყო, რაზეზების მართლა საჯარისო ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს და და ვიცი, ალბათ ეს ყველაფერი ეკონომიდან გამომდინარე, ეკონომიკის წინსვლა გამოიწვევს ამ მშენებლობის აღმოფხვრას. ექსპერტი მე არ გახლავართ, მაგრამ ხალხს რომ ძალიან უჭირს, აი ხა თუნდაც ცოტა ხანი ფეხით გავიარეთ და ძალიან სევდიან ხასიათზე ვარ მართალი რომ გითხრათ. მაგრამ იმედი გაჩნდა რომ მომავალში მაინც რაღაც შეიცვლება. არც არაფერი არ შეცვლა მანდა მაინც. პირადად როგორც ახალგაზრდა ძალზე რთულია დასაქმება. მოთხოვნები ძალიან მაღალია, ნუ მე არც არ მუშაობ, იმიტომ რომ გამოცდილებას მომთხოვენ და თუ არ დამასაქმეს ბუნებრივია არანაირ გამოცდილებას და ვერანაირ გამოცდილებას ვერ შევიძენ. პრემიცები გატარდეს იმასთან დაკავშირებით, რომ დასაქმების დონე ამაღლდეს.